UNICEF-ის მიერ ჩატარებული კვლევის საგანგაშო შედეგი საქართველოში 50,000 ბავშვი უკიდურეს სიღატაკეში ცხოვრობს. ძალიან ბევრი პატარა ჩვენს ქვეყანაში საკვებზე და ტანსაცმელზე ოცნებობს. UNICEF-ის საქართველოს მთავრობას აძლევს რეკომენდაციას სოციალური დახმარების სისტემას გადახედოს. ცალკე პრობლემა უსახკარო ბავშვები მათთვის თავშესაფრის აშენება იგეგმება. წამლებისთვის უფრო მაქვს მაცივა. იო წამლებისთვის ვარ დაგხვეჩდეს. Maka Pirmisashvili 4 shvilis deda, is 14 kvadratul otakhshi 4 shvultan ertad tskhovrobs. Otakhi mraval funktsiuria. Ojakhis ertad-erti shemosavali 255 lariani sotsialuri dakhmareba. Risi umetesi natsilits bavshi samkunalo dagebuli kreditis dafaruasa da medikamentebshi qidvas shekharjeba. Ambobs rom saqmeli ufaso sasadilodan moaqta tansatsmelit khshirat utsxo adamianebits xmarebian. Gamtsolobis gamo medikamentebshi shits ki ar qopmis khandakhanek tankha. Ყოველდღიურად, რა თქმა უნდა, ბავშვებისთვის არ გვაქვს რაღაც სახსრები, რომ ელემენტარულად რაღაცა შეუძინოთ, ან ხატვაზე ატარო, ცეკვა, ხატვა, ცურვა უნდა ძალიან მერია სამდეჯერ მიმართეთ ცურვის თაობაზე და არ დამიფინანსეს. Შელოხული ტანსაცმლისა და ფეხსაცმლის გამო სკოლაში სხვა მოსწავლეებმა რომ არ გააკრიტიკონ და დასცინონ ბავშვები გაკვეთილებს ხშირად აცდენენ. ემიჯერა ბევრი ტანსაცმელი მქონდეს და ბევრი სათამაშოები. ველოსიპედი. Minder çemizme kide gamojamtelas. Da qondizalian rolikebi, bevri satamashobi da bevri tansatsmelebi. Maka Pirmisashvili ertad-erti ar aris sakartveloshi vints shvilebs gausadzlis pirobebshi zrdis. UNICEF-is mier chatarebuli kulavis mikhedvit sakartveloshi 250,000 bavshi ukidures sigatakeshi tskhorobs. Bavshveni ojakhebi upro gharibni arien da rats upro meti shvili qavs ojakhs mit metia sigatakis riski. Kulavis avtorebi atskhadeben rom sigatakeshi gazrdili bavshvebi mnishnelovnat chamurchebian fizikuri, emotsiuri, sotsialuri tu shemetsnebiti ganvitarebis tvalsazrisit. Ბავშვი რომელიც იზრდება სიღარიბეში დიდი ალბათობით განაგრძობს ასევე სიღარიბეში ცხოვრებას. ეს იმას ნიშნავს რომ სიღარიბე გადაეცემა თაობიდან თაობას. ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს ჯაჭვი გაწყდეს და ამისათვის ყველაფერი უნდა გააკეთოს სახელმწიფომ. განათლების დონეს რომ გადავხედოთ ეკონომიკური განვითარების საერთაშორისო სამინისტროს მონაცემებით 2013-15 წლის ასაკის ბავშვებისა ვერაკმაყოფილებს წიგნიერების დონეს. რაც იმას ნიშნავს რომ მათ ნაკლები შანსები ექნებათ გაარღვიონ სიღარიბის ჯაჭვი და შეეცადონ რომ იპოვონ თავიათი ადგილი ცხოვრებაში. UNICEF-მა საგანგაშო მონაცემების მიღების შემდეგ ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაციით მიმართა, რომ შეიცვალოს სოციალური დახმარების სისტემა და დაემატოს 16 წლამდე ბავშვებისთვის დახმარებები. ჯანდაცვის სამინისტრო ახალ სისტემაზე უკვე მუშაობს. რაც შეეხება უსახლკარო ბავშვებს, მათთვის მთავრობა თავშესაფრებსა და რეაბილიტაციისთვის ცენტრების მოწყობას გეგმავს. იყო გარკვეული ოჯახები, რომლებიც ბაზის გარეთ რჩებოდნენ. შესაბამისად, დღეის მდგომარეობით შემუშავებულია მეახლოებით 8 მოდელი, რომელსაც ახლა არის შერჩევის კრიტერიუმებს გავდივართ UNICEF-თან და ექსპერტებთან ერთად. შეირჩევა ერთ-ერთი მოდელი და დღესდღეობით სტატისტიკურად ჩანს, რომ ახალი შერჩეული მოდელები ყველა ჯობია დღევანდელ არსებულ მოდელს იმ კუთხით, რომ ისინი მოიცავენ ზუსტად იმ სამიზნე კატეგორიას, რომელიც არის ყველაზე უკიდურესად ღატაკი საქართველოში. UNICEF-ი მოსახლეობის აღწერას 2 წელიწადში ერთხელ ატარებს. შარშანდელთან შედარებით სიღატაკეში მცხოვრები ბავშვების რაოდენობა 25-დან 27%-ამდე გაიზარდა.